გამარჯობათ, ვიწყებთ მესამე თავს. მესამე თავში ჩვენ პერსონაჟს უფრო განვავითარებთ ქცევებით, კონკრეტულად კი მის სროლის ფუნქციას გავაკეთებთ. პირველ რიგში მოდი გადავხედოთ ჩვენი პლეიერის პრეფაბს. ჩვენი პლეიერი შეიცავს, როგორც უკვე ვიცით, ტანი, თავი, იარაღი და ground checkpoint-ები. მოდით დავაკვირდეთ ობიექტს იარაღს. იმისათვის რომ ჯერ ვისაჩვენ დავიწყოთ სროლის ფუნქციონალის გაკეთება, პირველ რიგში უნდა შექმნათ იარაღი კონცეფციურად და სტრუქტურულად და კოდიდანაც. შევხედოთ, ესე იგი, ვიაპონ სპრაიტი ცოტა არაბუნებრივად გამოიყურება, რადგან იგი ჩვენი ტანის სპრაიტის უკან არის. შესაბამისად ის უნდა გამოვწიოთ წინ, ანუ სიღრმე უნდა შევწიოთ. სიღრმის შეცვლის პარამეტრები ჩვენ ვიცით, საიდანაც არის. ესე იგი, ნიშნავთ შესასრულებელ ობიექტს, რომელიც წინ უნდა იყოს. გადავდივართ sprite renderer კომპონენტზე და sorting layer-ი და სორტირების layer-ში ვირჩევთ რომელიმე ქვედა layer-ს, ანუ სინამდვილეში ზედა layer-ს და იგი გადაედება ის უკან მდებარე ერთით ქვედა layer-ების კონე ობიექტებს. ესე იგი, ვასევებთ პროექტს და ვაკეთებთ prefab-ში ცვლილებას. იარაღის სტრუქტურა ზოგადად მარტივია, რადგან იგი შეიცავს ერთ ობიექტს, რომელიც არის თვითონ sprite-ი და იგი უნდა ასევე შეიცავდეს მეორე ობიექტს, რომელიც იქნება ტყვიების გაჩენის ადგილი, ანუ სადაც ტყვია ჩნდება და ისვრის. მოდით შევქნათ ეს ობიექტი, ოღონდ ის იყოს აი ამ weapon sprite-ის შვილი. ესე იგი, შევდივართ weapon-ში, create empty, გაჩნდა შვილი. დავარქოთ bullet spawn. Bullet spawn-ი ჩვენ შეგვიძლია სასრულ ადგილას დავაკეთოთ და მას გამოვნიშნოთ წერტილი, აი ეს მწვანე წერტილი. მოდით მწვანე წერტილი იყოს ჩვენი bullet spawn-ის დასასპავნებელი წერტილი. ესე იგი, ჩვენ გვაქვს იარაღი, რომელიც მიბული არის player-ზე მთლიანად და იარაღში გდია ერთი ცარიელი ობიექტი, რომლის პოზიციასაც X და Y-ს გამოვიყენებთ ჩვენ ტყვიების დასასპავნებლად. ანუ როდესაც ეს პერსონაჟი გაისვრის ტყვიას, ტყვია აი ამ წერტილში გაჩნდება და წავა თავის გზაზე. ანუ თუ ჩვენ ამას სადაც გვინდა იქ გავიტანთ, ტყვია აქ გაჩნდება და წავა. მესამე ფუნქციონალი, რომელიც პერსონაჟს ექნება, ეს არის სროლის გარდა იარაღი უნდა მართოთ კლავიატურიდან, ანუ ჩვენ არამარტო ჰორიზონტალურად სროლა, არამედ ვერტიკალურად სროლაც მოგვიწევს. ვერტიკალურად სროლის შემთხვევაში ჩვენ იარაღს შევუცვლით როტაციის პარამეტრს, ტრანსფორმს და იგი გახდება დაახლოებით აი ასეთი. ცოტა უცნაურით კი გამოიყურება, მაგრამ იდეის გასახორცებლად წავა გამოდგება, ასე ვთქვით. მაგრამ ჩვენ თუ დაუკვირდებით პერსონაჟის იარაღის ობიექტი ტრიალებს მისი ცენტრის მიმართ და ცოტა არაბუნებრივი იქნება პირდაპირ დავატრიალოთ აი ეს. საჭიროა იყოს ტრიალის ცენტრი ცოტა გამოწეული იყოს, ასე ვთქვათ, პერსონაჟისკენ. ამისათვის მოდით მოვნიშნოთ ჩვენი მეგამენის იარაღის sprite-ი, მოგეთვლა sprite-ი, გადავიდეთ sprite editor-ში და შევხედოთ, ესე იგი, ჩვენ იარაღის sprite-ს. აი ეს მგვალი წერტილი, ეს არის anchor point-ი. Anchor point-ი არის ეგრეთ წოდებული ბრუნვის წერტილი. ანუ თუ ჩვენ ხელუხლების დავტოვებთ, ეს sprite-ი იმოძრავებს აი ამ წერტილის გარშემო. სადაც არ უნდა წავიღოთ ეს წერტილი, შესაბამისი ტრიალის ღერძი იქნება, ანუ იტრიალებს თლიანი sprite-ი აი ამ წერტილის გარშემო. მოდით ეს pivot point-ი დავაყენოთ უკიდურეს მარცხენა წერტილში, apply მივწერთ ჩვენ sprite-ებს და დავბრუნდეთ პროექტში. როგორც ხედავთ, weapon sprite-მა იცვალა პოზიცია, რადგან მისი pivot point-ი, ანუ ბრუნვის point-ი შეიცვალა. მოდით დავატრიალოთ და ნახოთ როგორ ტრიალებს. როგორც ხედავთ, იგი ტრიალებს აი ამ წერტილის გარშემო. მაგრამ მოდით უფრო უკეთესად დავაყენოთ, უფრო კარგად გილას დავაყენოთ ჩვენი pivot point-ი, იმისათვის რომ უფრო ბუნებრივად გამოიყურებოდეს. ცოტა გამოუწიოთ მარჯვნივ. Apply
აბა ახლა მომიშნოთ და დავატრიალოთ. კონი კარგია. ოდნავ გამოვციოთ იარაღის სპრაიტი. კონი ახლა ნამდვილი ხელის შთაბეჭდილება სტოვებს. თითქოს მართლა სახსარი აქვს სახსარში. ღუნავს ასე თქვათ ბულეტის დასპავნების წერტილი ცოტა. გავიტანოთ და დავასეივოთ ჩვენ პლეიერში, apply მიწეთ prefabs და ახლავთ რომ ჩვენ გვაქვს პლეიერი, რომელსაც აქვს ვეაფონი, ობიექტი, მისი შვილი ტყვიების დასპავნების წერტილი, რომელიც ვიზუალურად უფრო წვანეთ გვაქვს მომიჩნული და სწორად გაკეთებული პივოტ პოინტი, ასე თქვა ბუნის პოინტი ვეაპონისთვის, რომელიც შემდეგ დაგვეხმარება პერსონაჟის ასე თქვა მიმართულებაში, სროლის მიმართულებაში. შემდეგ ვიდეოში ჩვენ გავაკეთებთ აი ამ ვეაპონის კლავიატურიდან მართვას. ნახვამდის.